Sofrias maștăpi tehnologiuri industria săgznobladaris განვითარებული ზრდება იმ კომპანიების რიცხვიც რომლებიც ეძებენ ახალ კადრებს ტექნოლოგიური კომპანიები განსაკუთრებით პანდემიის შემდგომ განვითარდნენ ეს ზრდა მათ შორის გავრცელდა ქართულ კომპანიებზე რა მდგომარეობა საქართველოს ტექნოლოგიურ ბაზარზე როგორია დასაქმების დინამიკა ამ თემაზე უფრო ვრცლად უნდა მოგიყვეთ ახლა და ამისთვის მარიამ იზორია შემოგვიერთდა სტუდიაში მარიამ დილამშვიდობისა დილამშვიდობისა ანა მივესალმები საქმიანი დილას მაყურებელს სანამ უშუალოდ საქართველოს ბაზარზე ტექნოლოგიურ სექტორში არსებობს მდგომარეობას მიმოვიხილავდეთ, გეტყვით იმას, რომ გუშინ კომპანია პროსერვისმა ვებ დეველოპერული და IT კომპანიების ხელმძღვანელებისთვის კონფერენცია ჩაატარა. პროსერვისის დირექტორმა რევაზ ნატროშმილა დამსწრებს სექტორში არსებულ სიახლეებსა და განახლებულ სერვისებზე ინფორმაცია მიეწოდა. კონფერენციის მიღმა დეველოპერული და IT სექტორის წარმომადგენლებმა საქმიან დილოსთან დარგში არსებულ ტენდენციებზე ისაუბრეს. ტექნოლოგიური ინდუსტრიის წარმომადგენლები აღნიშნავენ, რომ საქართველოში სექტორი ეტაპობრივად ვითარდება და ტექნოლოგიური პროფესიები ების მიმართ პანდემიური წლების შემდგომ მოთხოვნა განსაკუთრებით ახალგაზრდებში იზრდება. თუმცა განვითარების ტემპის მიუხედავად საქართველოში მწირი რესურსია, რაც კომპანიებისთვის თავარ გამოწვევას წარმოადგენს. ყავს ძალიან კარგი პროგრამისტები, რომლებიც არაერთ საერთაშორისო ორგანიზაციაში და უცხოურ კომპანიებში მუშაობენ. უბრალოდ საქართველოს ბაზარი, როგორც ყველა ფერში აქაც საკმაოდ მწირია. მოთხოვნა ძალიან დიდია. ბოლო პერიოდში და პანდემიიდან დაწყებული ეს მოთხოვნა კიდევ უფრო გაიზარდა. ერთ-ერთი პრობლემას რაც ვიქმნის, ქართული რესურსების ნაკლებობა არის. რა თქმა უნდა, ვცდილობთ ყველა რომ ჩავანაცვლოთ ეს რესურსები და თავად შევქმნათ, მაგრამ ჯერჯერობით გამოწვევა მხოლოდ ეგ აქვს. სამუშაო ბევრია, ასათვისებელი ბევრია, ბევრ ბიზნესს ჭირდება დღეს ციფრულ სამყაროში. Უფრო მყარად ესე ვთქვათ ფეხის შეგმა და დამკვიდრება, მაგრამ აი ესე და ისე როგორც გითხარით, კარგია, ვითარდებით, მიდივართ წინ. ძალიან დიდი უპირატესობა აქვს ახალგაზრდა თაობას, რომელსაც არა აქვს ის ძველი გამოცდილება, შეიძლება ხანდახან უარყოფითით, რომელსაც ბევრად უფრო უმარტივდება ამ ახალი ტექნოლოგიების აღქმა, შესწავლა. Tehnologiuri companiei ჩვენთან კიდევ ერთ გამოწვევაზე საუბრობენ. Მსგავსად სხვა ბიზნესებისა, ტექნოლოგიური სფეროს კადრების დეფიციტს განიცდის. Თუმცა, იქიდან გამომდინარე, რომ სექტორი საქართველოსთვის ჯერჯერობით ახალია, ეს საგანგაშო სულაც არ არის. Tech კომპანიების წარმომადგენლები იმასაც ამბობენ, რომ ამ ეტაპისთვის როგორც კადრების მოძიება, ასევე მათი შენარჩუნება საკმაოდ შრომატევადი პროცესია. Კადრების დეფიციტი ძალიან არის სოფლიოშიც. Ამჟამად რა დონეზეც ვითარდება ეს პროფესია, მომდენო 10 წელი რო ამ ტემპით წავიდეთ, კიდევ სიმცირე იქნება ამ ადამიანების. Ну, ვერ ვიტყვით, რომ მეტი კადრი რო გაჩდება, ეს ვინმე სამსახურში დააკავებს. პირიქით, რაც რო მეტი კადრი იქნება, რესურს გვაძლევს საქართველოს და ასევე სოფლიოს სხვადასხვა პლატფორმა რო ყველა დასაქმებული იყოს. ვცდილობთ, რომ ვთქვათ, ან ჩვენ ავიყვანოთ კადრი და შემდეგ ჩვენთან ერთად ასე ვთქვათ, გავზარდოთ შეგულისხმობ, რომ ესე იგი, როდესაც ეს ადამიანი მუშაობს უკვე გამოცდილ პროგრამისტებთან ან გამოცდილ კადრებთან, რა თქმა უნდა, ეს ადამიანი იზრდება და ნუ ამის შემდეგ ერთი არის, რომ შენ მოახერხო, რომ ეს ადამიანი ასე ვთქვათ, ეს ინფორმაცია გადასცე და იმან აღიქვას და მეორე არის, რომ შეინარჩუნა კიდე, შესაბამისად უნდა შექმნა ის გარემო, ის კომფორტი, რომ ის შენთან დარჩეს. Ქართულ ტექ ტალანტებზე მოთხოვნა მხოლოდ ადგილობრივ ბაზარზე არ იზრდება. ტექნოლოგიურ კომპანიებში აცხადებენ, რომ სულ უფრო და უფრო იმატებს იმ ქართველი სპეციალისტების რაოდენობა, რომლებიც სხვა ქვეყნებში საერთაშორისო კომპანიებში საქმდებიან. სასიხარულოა ის ფაქტი, რომ ქართველი ტექ ტალანტები უცხოელ კადრებთან კონკურენციაში მარტივად შედიან. Ყავს ახალგაზრდები, ასე ვთქვათ, რომელიც მუშაობენ Facebook-ში, LinkedIn-ში, Google-ში, რაც კარგია, რა თქმა უნდა. Და იქ უბრალოდ მარტო ტალანტი არ არის საკმარისი, ხო? ანუ ცოდნაც და ღრმა ცოდნა არის საჭირო. შესაბამისად, თუ ეს დიდი კომპანიები იყვანენ ქართულ ბიჭებს თავიანთან სამუშაოდ, ეს ერთი მხრივ დადებითია. მეორე მხრივ ჩვენ კარგავთ ამ კადრებს. ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში ქართული კადრი საკმაოდ დასაქმებულია, რადგან უფრო დიდი ცოდნა აქვს ტექნიკური ვიდრე იქაურ სპეციალისტს.
საქართველოში პროგრამირების სფეროში მედიანური ანაზღაურება 4500 ლარს შეადგენს. ამას Tech Surveys 2022 წლის შედეგები მოწმობს, რომელიც საქართველოს პროგრამირების სექტორის გამოკითხვის შედეგებს ასახავს. გამოკითხვაში მონაწილეობა 376-მა ადამიანმა მიიღო, რომლებიც პროგრამირების სხვადასხვა სფეროში განსხვავებული მიმართულებებით საქმიანობენ. მედიანური ანაზღაურება წლების გამოცდილების მიხედვით იზრდება. მაგალითად, 1-დან 2 წლამდე გამოცდილების მქონეთა მედიანური ანაზღაურებები 2500 ლარს შეადგენს. Programistis medianuri anazgaureba, romelsats 2-dan 4 tslamde samushao gamotsileba aks da akhloobit 5500 lars sheadges. 4-6 tslis monakvetis medianuri anazgaureba 8500 lars. 6-9 tslis gamotsilebit ki 12500 lars sheadges. Is rom tekhnologiuri profesiebis sakartveloshits ki sakmaot maghal anazgaurebadia, amas adasturoben chveni respondenti biznesebis. Mati tkmit ratkmaunda saertashorzo bazarze. Anazgaureba analogiur pozitsiebze titkmis samjer maghalia, tumtsa aghsanishnavia isits rom tekhnologi სფეროებში ვაკანსიების უმეტესობა დისტანციურ მუშაობას ერგება. Ეს კი ნებისმიერ კაცს შესაძლებლობას აძლევს უცხოურ კომპანიებთან იმუშაონ და ასე კიდევ უფრო მეტი გამოიმუშაონ. Საქართველოში მაინც ეს ნორმალური ანაზღაურება გამოდის, თუმცა დაუშვათ საზღვარგარეთიდან, იმიტომ გუკეთავენ ჩვენ ამ მსახურებას, რომ მათთან შედარებით და უფრო იაფი გამოდის. Და ყველაზე დიდი პლუსი არის ის, რომ დისტანციურად მუშაობა არის შესაძლებელი. Რაც რა თქმა უნდა არ საჭიროებს ხალხს. Უკან არის შემთხვევები, რელოკაცია არის საჭირო, დღეს ქონდა საუბარი, მაგრამ იმ რელოკაციასაც უკვე სხვანაირ ფასს გვაძლევენ, სხვანაირ თანხებზეა საუბარი. საქართველოს ბაზარი ვერანაირად ვერ შეედრება ამერიკულ ან ევროპულ ბაზრებს, მაგრამ იგივე საქსტატის მონაცემებით ჩვენი სფერო ყველაზე უფრო მაღალ ანაზღაურებადია, ერთ-ერთი ყველაზე მაღალ ანაზღაურებადია ჩვენი რეალობიდან გამომდინარე. Ქართული ტექნოლოგიური კომპანიების წარმოადგენლები თანხმდებიან, რომ სექტორი საქართველოში ნამდვილად ვითარდება, თუმცა სამუშაო ჯერ კიდევ ბევრია. სპეციალისტები მიიჩნევენ, რომ ტექნოლოგიური პროფესიების კიდევ უფრო პოპულარიზაციისთვის საჭიროა ახალი პროფილური სასწავლებლების არსებობა და მათ შორის უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში ტექნოლოგიური კურსების დამატება. Მადლობა მარიამ, ამ სფეროს თვალს ვადევნებს და ძალიან საინტერესო ტენდენციას აჩვენებს და განსაკუთრებით აჩქარებულს ორი წლის განმავლობაში. ეს მარიამ იზორია იყო, რომელიც სიახლეებს გაგვიზიარებს, რა თქმა უნდა, ვებგვერდის მკითხველებსაც.